Sărăm și dobi să telecompanie Gurgiani studii de nahalam webs nino samneșului găgăținopt. Raionul municipalul de transport este care este problema smogareba care tot acceptă matuit neburat sades. Gzaurobi schiere bule bastate sepsat tawat gansazuraven. Manca nargadi sanam otrim gzauri tarșeu seba. Vinaris pasuchesem gebeli mosachle obaze izrunos. Cam geoba tu sacre bulo. Visacut kit xaze pasuchi. Tu salamu te cu sat gadaista. Ucue ori la riari genetale. Colo tat sati dan ucue ati la richteba. Egari ucoro. Lagodehi poliția mama ca țim drosta a camaro de sat sos mucula supirev, dar caleb se zala dobis pacte birom gahșir da amas gurgea și calta upleba dam țole bica de stureben, rogorie sa zuga dobis da muki de buleba problema asta. Uhalat, obstara ca țim marto e maxim tvoiești. Tu, p***, sim șem tvoiești, da tu așa. Ura, da tu așa, da tu așa, da tu așa, da tu așa, Rășim trăiește, nu? Rășim trăiește, cum ar să arunde ughalatul, ce jachet arunde ughalatul, șuilef să arunde ughalatul. Acum da, iți-o. Cartul iconia care se armoeba, este aritzalia mișelovani advili. Ahali, tana medrove, s-a stumbrat marani gurgeanși, da, s-ar gebla basmoutan, raion, da, uite, s-ar agi și ulit ca na hlebuli complexi. Da, mișelovani, este te obiecte, este turistul obiecte, este gasna. Ahali, zalia, tuliaris, imdeni turisti, ce am odisot, au supali. Adgili n-a hot sastum ruepșa. Ahal gazrde bida mati probleme bira, unda gaket tesimi sa disromisini samușaud regiune pșida brundunen, rogorunda muagwaros problema helisuplebam dar a reforme bi unda gaataros canatle bi sam ministrom stumra teterși ceauahișului su universitatis doctoranti Sandro Songulașuli. Eterșia telecompanie Gurgiani sunt tauri sa informații o gamușeba. Შეგახსენებთ, რომ ტელეკომპანია გურჯაანის ახალი ამბების განმეორებით ნახვა ხვალდილის საათზე შეგეძლებათ გარდა ამისა ტელეკომპანია გურჯაანის გადაცემები და სიუჟეტები შეგიძლიათ ნახოთ ჩვენ საიტზე gurjani.tv.com. ასევე Facebook-ის გვერდზე მოგზავნეთ ქართული შრიფტი ტელეკომპანია გურჯაანი გუყურეთ ცელქნეძე მაგდისაც და მაი ვიდეოზე. Gacharebaze Lodini tvitnebura datsasebuli tarifebi da municipaluri transportis problema rayonshi. Bolo ramdenime tsalia Gurjanshi municipaluri transporti agar funktsionirebs, amito mosakhlaobas gadaadgileba dziritadat kerzo taksebit utsevs, romelis manamdi ar gadis sanam 4 mgzavrit ar sheivseba. Tarifebs mzgolebi tvitnebura datsaseben da rats upro ghamdeba mgzavrobats mit upro dzvirdeba. Sva sakitkhia ramdenad gamartulia taksebi da datsulia higienuri normebi. Vis ekisreba pasukhis mgebloba rom izrunos mokhalakhebzi am Kitwase pasuhistuis, cam geobam sacrebloși gagog sau na sacrebloși cam geobași gadagwami samartam. Sabolod pasuhi Gurjanis majoritarma deputat magakutsa. Ძირითადი ტრანსპორტი, რაც გურჯაანის მუნიციპალიტეტის მოსახლეობას ემსახურება, კერძოდ აქსებია, რომელთა მძღოლებით ტარიფს პირადად ადგენენ. ფასიკი დღის სხვადასხვა მონაკვეთში განსხვავებულია. მგზავრობა განსაკუთრებით საღამოს საათებში ძვირდება. აქედან გამომდინარე, მოსახლეობის დიდი ნაწილი თვლის, რომ რაიონს მუნიციპალური ტრანსპორტი უნდა ემსახურებოდეს. Დღეში ერთი რეისი საჭიროა და ორი რეისი საჭიროა. აი ბაკურციხიდან გურჯაანამდე ჩემი მდგომარეობით ესე მირჩევია. Საღამო საათებში შეიძლება ტაქსი არ იყოს. Ის გვეცოდინება, რომ ავტობუსი აუცილებლად იქნება. Აი მოთ, იმაზე ვართ. ტაქსებზე დამოკიდებულნი და თუ საღამო 6 საათ გადაეცდა, უკვე 2 ლარი არის გენათვალე. ხოლო 10 საათიდან უკვე 10 ლარი ხდება. ეგრე სად არის და თუ მუნიციპალიტეტია თუ გამგებელია თუ ვინც არის ყველამ უნდა იშრომოს იმისათვის, რომ ადამიანებს გასაქანი ჰქონდეთ. Საჭირო როგორ არ არის, აჰა, მარშრუტკა 70 თეთრი ღირს, ეს ნარი. ეს ტაქსები ყოველთვის არის, მაგრამ სიძვირი. Საღამოს საათებში მეტად. Საჭიროა, რომ ემსახურებოდეს, საბახო ხალხი ესე ტაქსებს არ ეტყვის, შენი ჭირიმე წაგუყვანი ამ ფასად, იმ ფასად. Ბევრი არ არის მდიდარი, რომ ფულები როგორც უნდა ესე ფანტონს, არა, ანუ მეც თვითონ ესე ვარ. ძალიან საჭირო არის. Marto, când cafe și chiar să facă țuruși. Zaurova განსაკუთრებით კი საღამოს საათებში ერთნაირად ჭირს როგორც კარდენახის ისე თელავის მიმართულებითაც. მოსახლეობის აზრით კარგი იქნება თუ მუნიციპალური ტრანსპორტი არა მარტო მუნიციპალიტეტის მასშტაბით, არამედ შიდა საქალაქო და საქალაქთაშორისო მიმართულებითაც დაინიშნება. Ეგ არის უკვე რომ აი ნამდვილი კულტურული ცხოვრების დამკვიდრება და ეგ რა ვიცი, ჯერჯერობით თუ შორს არა ვარ ჩვენ მაგისგან, მაგაზე უკეთესი რა არის.
აუცილებელია მუნიციპალური ტრანსპორტი სამსახურებისთვის, ვინც სამსახურში მუშაობთ, რომ ეს ტაქსები მერე ძვირდება, კაცო, გეუბნებიან, რომ აი, რაკი უკვე გაგვიჭირდება საღამოს უკვე სახლში წასვლა, ამიტომ აძვირებენ და ეგ ტრანსპორტი აუცილებელია და რა თქმა უნდა, შესაბამისად თანხაც უნდა იყოს ნაკლები. Tu că grafici câteva da, sistemul teoria trimozerului se cam mai trebuie să facă. La cu la capete de umete sova, de teoria capete sova. Tito se pelșe trei ore sam reisi mai sunt da igos, am dulot sunt da igos, sa calac tașori sunt da igos. Bașeb sunt dat cu mod stadion zeci fraprelis cu ceașoria. Incubatorul care șoria. Municipalul de transport este auzilebloba schedă cu gardenăchis majoritari deputați. Simon Kocorașvili s-a crebulat și s-a gătit inițiere basapireps. Acest șorsoplem și logoriț gardenăchia, Vachnadziania, Kacretia, Utquat, sami martuleba, Gokchenho, Paktiurat, Gurjanidan, tu dai nișneba, Radkmaunda, Tavis, Ragat Stanhevski, Amoigeus, Marașei, Lebaru, Patara dotația, Sahemcipu, Mazgava, Ketozda, es, ikneba, Zalian Gargi, Servisi, Adamian Ebisatuis, Dreondel, Skorebaji. Parlamentul Gurjanis, majoritarii deputați, David Songulașvili, Galmarte, Bitesakit, Himosahle, Obam, Tina Sarčeno, campanii, Istros, Gamartul, Shehodrebzec, Dagena. Deputații Atschadeps, un problemă, Martlac, actualuria de misi, Gadeceris, Kzeps, Municipalitatea Nertadgani, Hilaus. Am nișoane, în ceva municipalul transporti, arsevodes raionși, tu ți-a apsagat, am imartule, vitratcă, unde s-a mușat municipalitatea, acum au de uriașta, activurat, ca nu-i hila, trogrușei leva, am probleme, zgadați pe taro, au șemgom și upe, nofte s-a mișt realizeva, da, ramenairat, o să hehebeli, o să gamo idze, o să hehebeli, municipalul transporti, da, nișoane. Bolorăm de nimetelia Gurjanshi, mosahleobas municipaluri transporti agarem sahureba, savara udot sakitxi arts momavalitslis biudzhetshia gatvalisinebuli. Ragegmebi aqt tvitmartvelobashi dges gamgeobidan sakrebuloshi, sakrebulodan ki gamgeobashi gadagvamis amartes sabolot ki komentari ar gaaketes. Randenime dristi lagodehis poliția mamakaci imdros da kavaro desat sos mukola supirebda. Mamakacebis mkhridan kalebze zaladobis faktebi rom gakhshirda amas Gurjanshi kalta uplebebze momushave zaladobis datsvis komitetshi sadastoreben. Jilda Kharitonashvilis informatsiit Gurjanshi bolo erti tvis manzilze 20 kalbatonma mimarta dakhmarebistvis. Kalebze zaladoba sakartveloshi kvav aktualur problemad rcheba. Ofitsialuri statistikit ojakhshi zaladobis formeb shoris qvelaze metad psikhologiuri, fizikuri da ekonomikuri zaladoba გავრცელებული. დღეს ტელეკომპანია Gurjani ჟურნალისტმა ვერა იაშვილმა გარკვია, რომ Gurjanis სოფლებში ქალზე ძალადობას საგანგაშოდ არ აღიქვამენ და ზოგიერთ შემთხვევაში გამართლებულადაც კი მიაჩნიათ. Lagodehis raionis sopel Ninigorshi 38 წლის მამაკაცი პოლიციამ იმ დროს დააკავა, როდესაც მეუღლეს სანადირო თოფით მოკლით ემუქრებოდა. Ბრალდებული იმ დროს დავაკავეთ, როცა ის თავის მეუღლეს სიცოცხლის მოსპობით ემუქრებოდა. დაკავებულის პირადი ჩხრეკისას გადაჭრილი სანადირო თოფი ნიტკიცებათ ამოიღეთ. ბრალდებული აღიარებს ჩადენილ დანაშაულს. გამოძიება მუქარისა და ცეცხლსასროლი იარაღის მართსაწინააღმდეგო შეძენა შენახვისა და ტარების ფაქტზე მიმდინარეობს. მამაკაცების მხრიდან ქალებზე ძალადობის ფაქტები, რომ გახშირდა ამას Gurjanshi ქალთა უფლებებზე მომუშავე ძალადობის დაცვის კომიტეტში სადასტურებენ. ჯილდა ხარიტონაშვილის განმარტებით Gurjanshi ბოლო ერთი თვის მანძილზე 20 ქალბატონმა მიმართა დახმარებისთვის. მისივე თქმით, კიდევ უფრო ხშირია ქალბატონების მხრიდან ძალადობის დამალვის შემთხვევებიც. Საერთოდ მთელ კახეთში ხდება ძალადობის შემთხვევები, მაგრამ რატომღაც შემდა სამწუხარო Gurjanshi ამ ბოლო ხანებში 20 ადამიანმა მოგვაკითხა. საერთოდ ტაბუ დადებულია ეს თემა. ქალები ყოველთვის მალავენ ამ ძალადობის შემთხვევებს. ეშინიათ საერთოდ ცხოვრების. ეშინიათ. Kalebis umravlesoba aris umushevari soplat. Mamakatsebi ashineben magalitat, ro bavshebs tsartmeven tu itqis sadme am shemtkhovas. Mamakatsebis mkhridan kalebze zaladoba Gurjanis rayonis sopel Chumlakhsa da Akhashenshi gamokitkhul respondentebs gamartlebulat miachniat. Isini pikroben rom zog shemtkhovashi khmris mier tsolze zaladoba danashauli ar aris da khshirat mizesis gamomtsovebi kalebi arian. Sheileba iqos მამაკაცი მოდელ, მაგრამ ქალის მიერ გამოწვეული თუ დაემსახურა. Არის ესეთი შემთხვევა ჩემო კარგო.
Statisticis eronului samsa hurisoria test hutmetic lismonația mebica cartolos maștabit ojahși zala dobis orietas as tot hmetic șemthova gamolin, da matka natas rovas ormut do hut șemthova și mshorpli kali, ore samut stați hrașikic ațiro. Oficialuri statistici ojahși zala dobis porme pșoris o laze meta dar is gaurțelebuli psihologiuri, fizicuri da economicuri zala doba. Tumsa calze zala dobis șemthova obligațiile bit met ia vidre oficialurat pixir deba, adgan kale bit zala dobis șemthova psmalaven. Ახალი თანამედროვე სასტუმრო მარანი გურჯაანში სოფელ ბაკურციხეში პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა ცნობილი მეცენატის და ქართული კონიაკის ფუძემდებლის დავით სარაჯიშვილის განახლებული სახლ-მუზეუმი გახსნა. გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატის დაპირებით კი ტურისტების მოსაზიდად რაიონში კიდევ ბევრი ინვესტიცია განხორციელდება. რა მნიშვნელობის არის კომპანია ბლექსი გრუპის მიერ განახლებული სახლ-მუზეუმის სასტუმრო მარანი და ღვინის მაცივარი და რა სარგებლობას მოუტანს რაიონს, ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. Ik sada certi saukunis in sakartveloshi pirlad konjakis tsarmoeba daiqo ameridan turistebistvis mimziduveli adgeli gaxteba. Gurjanis rayonis sopel bakurtsikheshi tsnobili metsenatis da kartuli konjakis pudzemdeblis David Sarajishvilis sakhlmuzeums sul ragats 6 tveshi rekonstruktsia chautarda da mtlianad ganakhlda. Manamde shenoba mitovebuli iqo da ase gamoiqoreboda SHIPOS kompaniya Blexi Group-ma ki gaamagra sadzirkveli dazianebuli kedlebi da sakhuravi. Gamotsvala karpanjera da morqeuli kibebi. Maranshi daago kartuli aguris iataki moatsesri gaartsebuli khovrebi da mtlianat ganaakhla kompleksi, ise rom dzveli detalebistvis pirvandeli sakhe sheenarchunebina. Sahmuzeumi premier-ministrma Gheorghe Kvirikashvilma gaxsna kompaniya Blexi Group-ma mas sastumro marani da ghvinis matsivari daatvalierebina. Premier-ma mogvaწoda informatsia rom mali ak mraval funktsiuri sastumro kompleksi ashendeba da 5 hektarze venakhi gashendeba. Ak daiqo kartuli konjakis tsarmoeba, es aris zalyan mishnelovani adgili da misasalmebelia rom kompaniya Blexi Group-ma tlianad aghadgina ძეგლთა დაცვის სააგენტოს ზედამხედველობის ქვეშ პირვანდელი სახით მთელი ეს მიდამოები აქ იგეგმება ასევე მცირე სასტუმროების დამატება აქ უკვე არის დასრულებული ერთი სასტუმრო მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო Blexi Groups გოგა კალანდაძეს იმისათვის რომ დღეს მათ დაუბრუნეს საქართველოს ერთი მშვენიერი ნიმუში ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის სადაც უკვე შესაძლებელია როგორც სამუზეუმო გამოფენების გაკეთება. Gurjanis majoritari deputatis dapirebit turistebis mosazidad rayonshi kidev beuri investitsia ganxortseldeba rata 4 tselshi misi dapirebebi shesruldes. Pirlo rikshi maloba minda gadaukhado baton Gokalandazis Blexi Groups, imitom rom es mnishvelovania rom Sarajishvilis sveuli varain da sakhli ar ganadgurda ibdro განადგურების პირას იყო და აღადგინეს და პირვანდელ სახეს დაურუნეს, რაც თავისთავად ცხადია ისტორიულ ძეგლებზე ზრუნვა, რაც ჩვენ ასე ვფრთხილდებით და ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი ობიექტები, ესეთი ტურისტული ობიექტების გახსნა რაიონისთვის, რადგანაც
დამატებითი დასაქმება სამუშაო ადგილების შექმნა არის. დღესდღეობით კახეთში ძალიან რთული არის, იმდენი ტურისტი ჩამოდის, რომ თავისუფალი ადგილი ნახოთ სასტუმროებში. ამიტომ თითოეული ესეთი ახალი სასტუმროს შემომატება ძალიან მნიშვნელოვანი არის კახეთის ტურისტული პოტენციალის გაზრდისათვის. უახლოვდებით ჩვენს ფესვებს და აღდგენას ვახდენ ჩვენი ტრადიციების, უფრო მიმზიდელი ხდება დღითი დღე, თქვენც ხედავთ უკვე ამ ბოლო პერიოდში რამდენი ასეთი მნიშვნელოვანი ობიექტი გაიხსნა კახეთში. ჯერჯერობით სარაჯიშვილების 12 ნომრიანი სასტუმრო მხოლოდ 28 სტუმრის მიღება შეძლებს, რაც შეეხება ეზოს აქ 400-მდე სტუმრის გამასპინძლება შეუძლიათ. ტრადიციული სამზარეულოთი ქვეურის ღვინოებით და ჭაჭით. დავით სარაჯიშვილის მუზეუმის რეკონსტრუქციაზე 2 მილიონი ლარი დაიხარჯა და დაახლოებით 90 ადგილობრივი დასაქმდა. დავით სარაჯიშვილმა მევენახეობის და მეღვინეობის თეორიული და პრაქტიკული საფუძვლები საფრანგეთში შეისწავლა. სწორედ აქ დაინტერესდა კონიაკის წარმოებით და საქართველოში ჩამოსვლისას არყი და ლიქიორი გამოხადა, შემდეგ კი კონიაკი. ხელისუფლება დარწმუნებულია, რომ დავით სარაჯიშვილის ეს კომპლექსი ტურისტულ რუკაზე მნიშვნელოვან ადგილს დაიკავებს და უცხოელებისთვის განსაკუთრებით მიმზიდველი ადგილი გახდება. Lari ყოველდღიურად უფასურდება. Დღეს დოლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი 2 ლარი და 58 თეთრია. გადასახურდავებელ ჯიხურებში კი მისი ღირებულება 2 ლარი და 59 თეთრია. საქართველოს პრემიერ-მინისტრის გიორგი კვირიკაშვილის განცხადებით, ეროვნული ვალუტის გაუფასურება ქვეყანაში დადებითი პროცესებით, გაზრდილი იმპორტითაა განპირობებული და კურსი აუცილებლად დასტაბილურდება. რაც შეეხება ევროს, მისი ოფიციალური გაცვლითი კურსი დღეს 2 ლარი და 69 თეთრს შეადგენს. Laris kursi rat sheekheba es dgevandeli tsvlilebebi rats mohta aris gampirovebuli imiti rom importis raodenoba aris gazrdili zalian kveqanashi mokhmareba gaizarda mnishnelovnat eksportis mimartulebit raodenobrivat gazrdilia eksporti tumsa tankhobriv matchoneblebshi vinaidan saeksporto ziritad bazrebze fasebi aris zalian datsemuli Exporti ვერ დაეწია იმპორტს და ამის გამო არის სწორედ ისაც ხდება. Უკვე დაწყებულია იმპორტის კორექტირება და აუცილებლად კურსის დაასტაბილურება მოხდება. Sky Club-ი გურჯაანში თუ ხართ 18-დან 25 წლამდე ახალგაზრდა და გსურთ ისწავლოთ ბიზნეს იდეების წერა, ამის საშუალებას არასამთავრობო ორგანიზაცია World Vision-ი საპატრიარქოსთან ერთად გთავაზობთ. Მსურველებმა პროექტში ჩასართავად გურჯაანის სამების საკათედრო ტაძარს უნდა მიმართონ. Sky Club-ის შექმნის მიზანი ახალგაზრდებისთვის ბიზნესის საფუძვლების შესწავლა, საჭირო უნარებისა და ლიდერული თვისებების გამომუშავება, ასევე ცოდნის ამაღლებაა, რათა მათ სამუშაოს მოძიება გაუადვილდეთ. Პროექტის ფარგლებში რამდენიმე საუკეთესო ბიზნეს იდეაც დაფინანსდება. Პროექტი საქართველოს მასშტაბით მხოლოდ თბილისსა და გურჯაანში ხორციელდება. გაიარეს ჩვენმა ოთხმა ჩვენმა ეკლესიის მრევლმა ტრენინგები და უკვე მზად არიან, რომ ეს ჯგუფი შეიქმნას, ეს კლასი შეიქმნას, რომ ბავშვებს ასწავლონ ბიზნეს პროექტების დაწერვა. Da, შემდგომ თუ ვინმე ბავშვ წარმატებული პროექტი ექნება და გაიმარჯვებს ამ ბავშვის პროექტი, მასთან მცირე პროექტებს უფინანსებს უკვე საპატრიარქოს ფონდი. Ახალგაზრდები და მათი პრობლემები არის დღევანდელი ჩვენი გადაცემის მთავარი თემა და ამ საკითხზე ვისაუბრებთ სანდრო სონკულაშვილთან ერთად, რომელიც არის ძალიან ინჭიერი ახალგაზრდა, სწავლობს ჯავახიშვილის უნივერსიტეტში დოქტორანტურაზე. Სანდრო, პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობ. ალბათ თავადაც კარგად იცი, რომ უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ ახალგაზრდები რეგიონში აღარ ბრუნდებიან და ფაქტობრივად ისინი მიღებულ ცოდნას ვერ ახმარენ რაიონის განვითარებას. Რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ მათ მოტივაცია გაუჩნდეს ჩდეთ დაბრუნდნენ უკან? მოგესალმებით ნინო, ჩემთვის ძალიან დიდი პატივია თქვენს გადაცემაში მონაწილეობის მიღება. რა თქმა უნდა, არის სხვადასხვა ინიციატივები, რაც მეც გამაჩნია, რატომ უნდა დაბრუნდეს უკან, თუმცა ამასთან ერთად არსებობს ძალიან სერიოზული პრობლემა, რაც არის, ასე ვთქვათ, ახალგაზრდების პასიურობა. იცი, შეიძლება პასიურობაც არ იყოს, იმიტომ რომ ფაქტობრივად რაიონში არ არის სამუშაო ადგილები. ხშირად და ახალგაზრდები ამბობენ ხოლმე, რომ დაბალი ხელფასია და ისევ ცდილობენ, რომ თბილისში დასაქმდნენ. კი, მაგრამ აქ ერთი პრობლემაა, ნინო, ძალიან საინტერესო. თბილისში არსებობს, თბილისი არის, ასე ვთქვათ, გადატვირთული. რატო არის გადატვირთული? გადატვირთულია, იმიტომ რომ აქ არის უთვალავი სტუდენტი, უთვალავი, ასე ვთქვათ, ადამიანი, რომელიც რაღაც სარჩოს საშონელად არის წასული
ასე ვთქვათ, თბილისში. Შესაბამისად, აი მაგალითად ჩემს ჩემს მაგალითს გეტყვით. ჩემ მშობლები ყოველთვის მეუბნებია, რომ ნუ გააგზავნე CV, მე ახლა ამჟამად არ მუშაობ. გააგზავნე CV იმისთვის, რომ დასაქმდი, ხო? Არის რაღაც არასერიოზული კრიტერიუმები, არასერიოზული მოთხოვნილებები სამუშაოს მისაღებად. გეტყვით. ეს კრიტერიუმი ერთ-ერთი არის მაგალითად ის, რომ უნდა გქონდეს 5 წლიანი მაგალითად სამუშაო განოცდილება. Როდესაც ადამიანი არის სტუდენტი, ну საშუალოდ ვთქვათ, შეიძლება 18-20, 22 წლის სტუდენტი, ეს არის შეუძლებელი, რომ მას გქონდეს 5 წლიანი სამუშაო განოცდილება. ეს სერიოზულობას და რეალობას ეს არ შეესაბამება. შესაბამისად თბილისში ძალიან ბევრი ადამიანი სამწუხაროდ კლავაც და კლავაც სარგებლობს ნეპოტიზმით. Ეს არა მარტო თბილისში, არამედ რეგიონებშიც. Და ჩემი აზრით, აი ამ შემთხვევაში რომ გადავიდეთ ამ პრობლემიდან გურჯაანზე, გურჯაანს შეუძლია რომ მოიზიდოს სტუდენტები. გურჯაანი პირიქით არ არის გადატვირთული და პირიქით აქ არის სტუდენტების და განათლებული ადამიანების ამ შემთხვევაში არანდენად ნაკლებობა ახალგაზრდებზე მაქვს. ახალგაზრდებს ხომ ნაკლებობა აქვს რაიონს ამის პოტენციალი, თუმცა ეს არის. მე გეტყვით. მაგალითად შეუძლია რომ მაგალითად იგივე მუნიციპალიტეტს დაიწყოს მაგალითად ანაზღაურებადი სტაჟირებები. Ну ეს არის სიახლე, ეს არის ბევრისათვის. ეს არის ბევრისათვის. დიახ, რა როლი აკისრი ადგილობრივ ხელისუფლებას და ასევე მაჟორიტარ დეპუტატს ამაზე რომ გავაკეთოთ. მაჟორიტარი დეპუტატი სხვათაშორის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო ინიციატივა არის ესეთი, რომ ბურგუნდიის აგროტექნოლოგიურ უნივერსიტეტთან იგეგმება გაცვლითი პროგრამა, სტუდენტების გაცვლითი პროგრამა. ეს არის საოცრად კარგი პროგრამა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს განხორციელდება. რას მოგვიტანს ახლა ეს? არა იმდენად ახლა ქართველებს და გურჯაანელებს გუნდის დამზადებას ვერავინ ასწავლის, მაგრამ სამწუხაროდ პოსტსაბჭოთა სივრცის გარეთ ქართულ გუნოს არავინ არ იცნობს. რა არის ამისი მიზეზი? ამისი მიზეზი არის ის, რომ არ ხდება გუნის შესაბამისი ხარისხიანი რეკლამირება. და ჩემი აზრით პირველ რიგში ამას უნდა მიექცეს ყურადღება და პირველ რიგში მგონია რომ სტუდენტები აი ამ ხრივაც აიმაღლებენ თავიანთ კვალიფიკაციას, რომ ისინი უკეთესად ისწავლიან ისეთ რეკლამირებას, რომელიც მოერგება და დააკმაყოფილებს დასავლეთის სტანდარტებს. რა შეეხება ადგილობრივი ხელისუფლების როლს, მე შეგაწყვეტინე რომ გავაგრძელოთ, რა უნდა გააკეთოს გამგეობამ იმისათვის, რომ ახალგაზრდებს ხელი შეუწყოს და მათ გაუჩნდეთ სურვილი დაბრუნდნენ უკან. ძალიან კარგი შეკითხვა. თვითონ გამგეობა არის საკმაოდ ისეთი მრავალ პროფილიანი. შესაბამისად გურჯაანიდან სტუდენტები, ვინც არიან წასულები, არიან და ასე ვთქვათ, სწავლობენ არა ერთ პროფესიას, არამედ სწავლობენ სხვადასხვა პროფესიებს. თვითონ გამგეობასაც შეუძლია რომ დანერგოს ესე იგი ანაზღაურებადი სტაჟირებები. ეს ნუ საკმაოდ ახალია, ჩვენ რატომღაც სიახლისა ყოველთვის გვეშინია, მაგრამ ნუ უნდა დაინერგოს ჩემი აზრით. აი თუნდაც გამგეობას თვითონ შეუძლია რომ დაასაქმოს სტუდენტები, მან მოიზიდოს ამ სტუდენტებს ამ დროის განმავლობაში. ექნებათ საშუალება რომ მიიღო ის პრაქტიკული ცოდნა, რისი საფუძველიც იქნება მათი თეორიული ცოდნა. მაგალითად რა თანამდებობებზე? არის მაგალითად იურიდიული სამსახური, არის მაგალითად აი იგივე მამინდაჩემის დეპარტამენტი. კი, ტურისტული დეპარტამენტი. აი ხომ გეუბნები, არის ძალიან ეკლექტური. რომლის მუშაობის ეფექტურობას მე მგონი კარგად ვერ გძნობთ ჩვენ რა. ვერ გძნობთ, ამისათვის არის ახალგაზრდები საჭირო. ამისათვის არის ისეთი ახალგაზრდები საჭირო, რომლებმაც მიიღეს უმაღლესი განათლება, ხო? ანუ რო ვიძახით, რომ ჩვენი მომავალი არის ჩვენი ახალგაზრდობა, ეს არ უნდა იყოს მხოლოდ და მხოლოდ დევიზი. ამას სჭირდება რეალურად საქმის კეთება და ახალგაზრდების დახმარება. იმიტომ რომ დღეს ახალგაზრდების დიდი უმრავლესობა არის საქართველოსში დაუსაქმებელი. თბილისში, თბილისის მაგალითზე გეუბნებით და აი გურჯაანი თუ მიიზიდავს, მათ ჩემი აზრით დიდი სიამოვნები დათანხმდებიან ეს ადამიანები. ის ფაქტორი არის გამართლებული, როდესაც ახალგაზრდები ამბობენ ხოლმე, რომ აი რეგიონში არის დაბალი ხელფასი და მე მირჩევნია დავრჩე თბილისში. რა თქმა უნდა, ეკონომიკური ფაქტორი ყოველთვის მოქმედებს. მაგრამ აქ ერთი რაღაცაც არის. ანუ შეიძლება თბილისში არის უფრო შედარებით მაღალი ანაზღაურება, თუმცა ამასთან ერთად თბილისში არის უფრო მაღალი ხარჯებიც, ხო? ყველანაირად. ზოგ სახლის არ აქვს და ზოგ კი სახლის არ აქვს და სხვათაშორის სტუდენტების ძალიან დიდი პრობლემა არის ეგრო სახლი არ აქვს და აი სხვათაშორის
ჩემზე სხვა შეხს მინდა ეს აღნიშნო რა თქვენთან გადაცემაში ერთხელ ლევან ლორთიფაინძემ გააჟღირა და მე მინდა მას აქედან ძალიან ძალიან დიდი მადლობა უთხრა და ასევე ის სხვა რომ ასევე აუდიტორია 115 სადაც არის ლევან ლორთიფაინძე იყო ერთ-ერთი პირველი რომელმაც გააჟღირა უნივერსიტეტის სტუდენტების სოციალური პრობლემები და ერთ-ერთი პირველი იყო რომელმაც მოითხოვა სტუდენტების ასე ვთქვათ საუნივერსიტეტო საცხოვრებელი და ქირა არის თბილისში საკმაოდ მაღალი და სამწუხაროდ სტუდენტებს დამატებით იმისა რომ განსახადი არის 2250 ლარი რაც საკმაოდ დაბალია განათლებისთვის თუმცა საკმაოდ მაღალი არის ერთი რიგითი სტუდენტისათვის რეგიონის სტუდენტისათვის ამას კიდე რო ემატება ასე ვთქვათ ხარჯები ქირის გადასახადები ხო კომუნალური გადასახადები ეს არის ძალიან რთული შესაბამისად ჩემი აზრით არის აქვს პერსპექტივა გურჯაანს და არა მარტო გურჯაანს საქართველოს ნებისმიერ რეგიონს რომ მიიზიდოს სტუდენტები მიიზიდოს ახალგაზრდები არის ერთ-ერთი უსერიოზულესი პრობლემა ის რომ სკოლაში არ არის თავისუფალი აზროვნება ანუ რას გულის ხო ეხლავე გეტყვით სკოლა მიმდინარეობს მონოლოგის რეჟიმში გაკვეთილები რეალურად ჩემი აზრით უნდა მიმდინარეობდეს გაკვეთილები დიალოგის რეჟიმში დისკუსიის ფარგლებში. ეს დისკუსი სკოლა ის ხო პატარა ინსტიტუტია. სკოლა ეს არის პატარა ინსტიტუტი, ვისი მიხედვითაც ყალიბდება ადამიანი. ვისი მიხედვითაც ყალიბდება სამოქალაქო საზოგადოება. აქტიური საზოგადოება, რომელიც არის პასუხისგებელი, რომ გააკონტროლებს ხელისუფლებას და ქვეყანას წაიყვანს წინ. ამ შემთხვევაში დასავლური სტანდარტებისაკენ. შესაბამისად, სკოლაში დღეს საქართველოში არა მარტო გურჯაანში, ეს მარტო გურჯაანს არ ეხება, აბსოლუტურად ყველა რეგიონში. ესე იგი არ ხდება თავისუფალი აზროვნება. ერთ-ერთ ძალიან დიდ რუს ფილოსოფოსს აქვს ესეთი გამონათქვამი. ჭეშმარიტებას მე მივიღებდი მხოლოდ თავისუფლებისადმი, თავისუფლებიდან გამომდინარე. ასე რომ ჭეშმარიტებას ჩვენ უნდა ვიღებდეთ თავისუფლებიდან გამომდინარე. რას ნიშნავს ეს? რომ ჩვენ უნდა გავაანალიზოთ ნებისმიერი რაღაცა და მხოლოდ ამის შედეგად უნდა მივიღოთ. მინდა რეპეტიტორების ინსტიტუტთან დაკავშირებითაც კითხო, იმიტომ რომ დღეს ფაქტობრივად იშვიათად არის, როდესაც მოსწავლეები არ ემზადებიან მასწავლებლებთან და ისე სკოლაში მიღებული ცოდნით აპარებენ უნივერსიტეტში. რა უნდა გაკეთდეს ამ კუთხით, რომ მათ არ მოუწიოთ ამდენი თანხის გადახდა, იმიტომ რომ ყოველ წელს მე როგორც მაქვს ინფორმაცია ძვირდება, კერძო მასწავლებელთან ინფლაციასთან ერთად, დიახ. და რა რეფორმები უნდა გატარდეს ამ წელს? ანუ კი რა თქმა უნდა გეთანხმებით მეც ასევე რეპეტიტორებთან ემზადებოდი და შემდეგ ისე ჩავაბარე და ხო და ანუ ეს მხოლოდ ეს 4 საგანიც რამდენად საკმარისია ან საერთოდ ესეც რეალურად გაუკვეველია ჩემი აზრით აუცილებლად უნდა ამაღლდეს სტანდარტები საგანმანათლებლო სტანდარტები ჩემი აზრით მე ხა არ მინდა რომ მიმემ რაღაც სხვანაირად ან სულად გამიგოს. ნელ-ნელა უკვე უნდა დასაქმდნენ სკოლებში სტუდენტები, რომლებსაც აქვთ განათლება მიღებული, იქნებათ დასავლეთში, იქნებათ, ну, რა თქმა უნდა, უმაღლეს სასწავლებლებში და უნდა დაინერგოს აი ეს პრინციპები, რაზეც მე გესაუბრეთ. უნდა დაინერგოს თავისუფლება, დისკუსიის თავისუფლება. აი დააკვირდით ერთ რაღაცას, ძალიან საინტერესო არის. ესე იგი სკოლებში როცა არ არსებობს დისკუსია. დისკუსია უზრუნველყოფს ზოგადად რას? დისკუსია უზრუნველყოფს იმას, რომ გააკრიტიკო და ასევე კრიტიკა მიიღო. დააკვირდით დღევანდელ პოლიტიკურ სპექტრს. დღევანდელ პოლიტიკოსებს. ისინი ერთმანეთს ებრძვიან. ან დადებითი თვალსაზრისით ებრძვიან, არა იდეოლოგიურად, არამედ ისინი ებრძვიან ერთმანეთს პიროვნულად. რატომ? იმიტომ რომ კრიტიკას ვერ იღებენ. კრიტიკა არავის არ მოსწონს. არავის არ მოსწონს და ამაში სკოლებია დამნაშავე. კიდე გაგიმეორებთ, სკოლა არის ის პატარა ინსტიტუტი, რაც გვამზადებს შემდეგ ჩვენ, რომ ჩამოვყალიბდეთ ხარისხიან სამოქალაქო საზოგადოებას. სანდრო, აი სამწუხარო რომ ჩვენ დროში ვარ შეზღუდული და ბოლოს რომ შევაჯამოთ, შენი ხედვით რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, აი რა რეფორმები უნდა გატარდეს, რომ ახალგაზრდების პრობლემების მოგვარება დაიწყოს, ასე ვთქვათ. რაც უკვე მოგახსენეთ სკოლაში უნდა დასაქმდეს ნელ-ნელა
ის ადამიანები, რომელთაც განათლება აქვთ მიღებული დასავლეთში ან საქართველოში, უმაღლესი განათლება და ასეთ ახალგაზრდებს სურთ რომ უცხოეთში მიღებული განათლების შემდეგ საჯარო სკოლაში დაიწყონ შრომა. ისე უბრუნდებით მატერიალურ საფუძველს. აუცილებელია რომ განათლებაში ჩაიდოს ძალიან სერიოზული რესურსები. იმიტომ რომ ნებისმიერი დარგი აბსოლუტურად რასაც იგივე დასავლეთის ქვეყნები ემყარება, გნებავთ ეს ინდუსტრია, ტურიზმი, მომსახურება, ეს ყველაფერი შენდება განათლებით. უპირველესი პრიორიტეტი აუცილებლად უნდა ქონდეს განათლებას. თუმცა განათლების მინისტრმა იმ გადაცემაში, სადაც ამ კომბლეზე ესაუბრა, ასევე აღნიშნა, რომ არ არის აუცილებელი მასწავლებელს ქონდეს მაღალი ხელფასი. მე ნამდვილად შევეწინააღმდეგებოდი ამ კუთხით. იმიტომ რომ ჩვენ თავად უნდა იყოს მოტივირებული და ხელფასის გამო არ უნდა მუშაობდეს პედაგოგად. ჩვენი მინისტრი მე პატივს ცემ, რა თქმა უნდა, დიდ პატივს ცემ. მე სხვა შეიძლება ახლა გამაკვირვა თქვენმა განცხადებამ, იმიტომ რომ მე რაც ადრე მქონდა მოსმენი, ჩვენი მინისტრი თავის იდეოლოგიით უფრო მეტად ლიბერალი იყო. შესაბამისად ლიბერალიზმის პირველი ფუძე არის ის, რომ ადამიანის მოქმედებას საფუძვლად უდევს მატერიალური ინტერესები. შესაბამისად ეს ძალიან მე დავაკრიტიკებ ამას, მაგრამ ეს არის რეალობა. და შესაბამისად აუცილებლად მასწავლებლებს ჭირდებათ მაღალი ანაზღაურება იმისათვის, რომ იგივე ის ადამიანები, ვისაც მე ვისაუბრე, მივიზიდოთ ჩვენ სკოლებში. ამისათვის არის საჭირო მაღალი ანაზღაურება. შემდეგი, აუცილებლად უნდა დაინერგოს ანაზღაურება და სტაჟირებები, ისევ რასაც მატერიალური. იმედია ადგილობრივი ხელისუფლება გაითვალისწინებს ამას და თუნდაც ახლადგება ბიუჯეტი 2017 წელს და თქვა თუნდაც ჩაიწერა. და რაც თავი არის, ესე იგი, როგორც გამგებლის დონეზე, ასევე მაჟორიტარის დონეზე აუცილებელი არის რეგულარული შეხვედრები ახალგაზრდებთან, იმიტომ რომ ყველაზე უკეთესად ეს ადამიანები იტყვიან თავიან პრობლემებს და ყველაზე უკეთესად ეს ადამიანები შემოგთავაზებენ იმ გეგმას და იმ პროგრამებს, რითიც უნდა მოხდეს მათი ასე ვთქვათ პრობლემების აღმოფხვრა, მათი დასაქმება, მათი კეთილდღეობა, მათი თავისუფლება და ასე შემდეგ. დიდი მადლობა, რომ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობდით და ასე საინტერესოდ ისაუბრეთ. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობდა სანდრო სონღულაშვილი, რომელიც არის ჯავახიშვილის უნივერსიტეტის დოქტორანტი. მადლობა. უმესი მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა. ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება და სოფლის მეურნეობის განვითარება, ეს ის საკითხებია, რომელიც კახეთის გუბერნატორისთვის მთავარი პრიორიტეტებია. ირაკლი ქადაგიშვილმა ამ თემებზე ლევან ალექსიშვილის საავტორო გადაცემა კვირის თემაში ისაუბრა. მისი განმარტებით დაგეგმილია თბილისიდან ბაკურციხემდე ახალი თანამედროვე სტანდარტების ავტობანის მშენებლობა, ასევე ბაკურციხე-აზერბაიჯანის საზღვრამდე ახალი გზის მშენებლობა, რაც საშუალებას მისცემს ეკონომიკურ განვითარებას და ახალი სამუშაო ადგილების შექმნას. დიდი ინფრასტრუქტურული ცვლილებები ელოდება კახეთს ამ კუთხით. თბილისიდან ბაკურციხემდე აშენდება ახალი თანამედროვე ავტობანი. შემდგომ ბაკურციხიდან თელავის მიმართულებით გაკეთდება ახალი ავტობანი. აგრეთვე ახალი ავტობანი დაუკავშირდება ბაკურციხე ლაგოდეხის მიმართულებას, რომ წვდომა იყოს ჩვენ მეზობელ აზერბაიჯანის საზღვართან. ეს ინფრასტრუქტურული პროექტები ბიცკს მისცემს ეკონომიკურ განვითარებას. რა თქმა უნდა, ეს არის ამავდროულად ახალი სამუშაო ადგილები, დასაქმება და ეს მრავალწლიანი პროექტი არის. შემდეგ, როგორც მოგეხსენებათ, კვლავ აქტუალური რჩება ჩვენთვის, განსაკუთრებით კახეთისათვის, რამეთუ ჩვენ სოფლის მეურნეობის ერთ-ერთი წამყვანი რეგიონი ვართ საქართველოში, სოფლის მეურნეობის შემდგომი განვითარება. დღეს წინანდალში ალექსანდრე ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმში საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის სავაჭრო-სამრეწველო პალატისა და ევროკავშირის პროგრამის ერთობლივი ძალისხმევით ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმებით გათვალისწინებული ვალდებულებების იმპლემენტაციის თემაზე შეხვედრა გაიმართა. შეხვედრაზე, რომელიც კითხვა-პასუხის რეჟიმში მიმდინარეობდა, განსაკუთრებული აქცენტი მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობაზე გაკეთდა. გარდა ამისა, საუბარი შეხო საქართველოში არსებულ საინვესტიციო გარემოზე, კონკურენტუნარიანობაზე და დარგობრივ პოლიტიკაზე. ღონისძიება საქართველოს მთავრობისა და ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. მნიშვნელოვანი შეთანხმების სრული განხორციელება ჩვენს მეწარმეებს მიცემს საშუალებას, რომ უფრო მაღალი სტანდარტით ნაწარმოები პროდუქცია გაიტანონ ევროკავშირის ბაზარზე, რაც ასევე ნიშნავს ევროკავშირის ბაზარზე გატანა მსოფლიო ბაზარზე გასვლას ჩვენი ექსპორტიორების და ჩვენი პროდუქციის. ასევე დამატებით ჩვენ საშუალებას მოგცემს, რომ
მოვიზიდოთ საერთაშორისო ინვესტიციები და ასევე ტექნოლოგიები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ შექმნათ ახალი პროდუქცია ჩვენს ბაზარზე. მოგეხსენებათ, რომ ევროკავშირთან ხმა და ყოველის მოცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმება ითვალისწინებს სურსათის უნებლობის, ვეტერინარიისა და მცენარეთა დაცვის სფეროში ჩვენი კანონმდებლობის მიახლოებას ევროკავშირის კანონმდებლობასთან. ეს ერთის მხრივ ჩვენ შესაძლებლობას გვაძლევს სრულად მივიღოთ ის სარგებელი, რასაც ეს ხელშეკრულება ითვალისწინებს, მაგრამ ამავდროულად ეს არის ერთგვარი გამოწვევა ჩვენი ბიზნესისთვის, რათა მათ, ასე ვთქვათ, დანერგონ ახალი მიდგომები, ახალი სტანდარტები თავიანთ წარმოებაში. ამიტომ მათი ჩართულობა ამ პროცესში არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეკონომიკისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად ჩართულები ვართ ამ ღონისძიების ორგანიზებაში და ჩვენი მხრიდან, რაც შეიძლება, რომ შევთავაზოთ რეგიონულ ბიზნეს, ეს არის DCFTA-ის, ანუ ევროკავშირთან ხმა და თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების შესახებ ინფოცენტრების გახსნა რეგიონებში, კერძო სექტორისთვის და კერძო კომპანიებისთვის, რომელსაც გეგმავს სავაჭრო-სამრეწველო პალატა საერთაშორისო დონორების დახმარებით და სადაც თითოეულ მეწარმეს ექნება საშუალება მიიღოს ყველა კითხვაზე პასუხი, თუ როგორ უნდა აწარმოოს თავის პროდუქტი და როგორ უნდა გახდეს ის კონკურენტუნარიანი, რომ გავიდეს ევროკავშირის ბაზარზე. ამერიკიდან 3 მილიონი არალეგალის დეპორტაცია მოხდება, ეს განცხადება დონალდ ტრამპმა ტელეკომპანია CBS-თან გააკეთა. მან დაანონსა, რომ წინა საარჩევნო დაპირებების შესრულებას მალე დაიწყებს, მიგრანტებს კრიმინალები და დამნაშავეები უწოდა და აღნიშნა, რომ ამერიკის შეერთებული შტატებიდან დოკუმენტების არ მქონე მილიონობით მიგრანტს გააძევებს. ტრამპის განცხადებით ვე მექსიკის საზღვარზე გამკაცრდება კონტროლი. იგი არ გამორიცხავს, რომ უსაფრთხოების მიზნით ცალკეულ რეგიონებში დამცავი ნაგებობებიც აშენდეს. ამერიკის ახლად არჩეული პრეზიდენტი უარს ამბობს კუთვნილ ხელფასზეც. დონალდ ტრამპმა ტელეარხ CBS-თან განაცხადა, რომ კანონის შესაბამისად ხელფასის სახით $400,000 სანაცვლოდ მხოლოდ $1 აიღებს. ზიანი და თბილი ამინდები კახეთში ერთი დღეღა შენარჩუნდება. 16 ნოემბრიდან სინოპტიკოსები რეგიონში ამინდის მკვეთრ გაუარესებას ვარაუდობენ. მათი ინფორმაციით ბარში მოსალოდნელია წვიმა, მთაში კი ნალექი თოვლის სახით გაძლიერდება დასავლეთის ქარიც. კახეთში ჰაერის ტემპერატურა განსაკუთრებით 17 ნოემბერს დაიკლებს და 6-დან 8 გრადუსამდე დაეცემა. 18 ნოემბრიდან რეგიონში წვიმა შეწყდება, თუმცა მეტეოროლოგების ინფორმაციით ჰაერის ტემპერატურა არ მოიმატებს. 16-დან საქართველოში ამინდი მკვეთრად იცვლება. ჰაერის ტემპერატურის კლება 17 ნოემბერსაც გაგრძელდება. ნალექის ინტენსივობა 18-ში შემცირდება, მაგრამ საქართველო კვლავ რჩება, განსაკუთრებით აღმოსავლეთ საქართველო, ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის გავლენის ქვეშ. ასე რომ ტემპერატურის მატება მოსალოდნელი არ არის. გამოშვებას რეგიონს გარეთ განვითარებული მოვლენებით განვაგრძობთ. მეწარმეობის პოპულარიზაციისა და სამეწარმეო საქმიანობაში ახალგაზრდების ჩართულობის წახალისებისკენ მიმართული კიდევ ერთი ინიციატივა. საქართველო მსოფლიოს 160 ქვეყანასთან ერთად გლობალური მეწარმეობის კვირეულს მასპინძლობს. ღონისძიება ტექნოლოგიურ პარკში დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა და ამერიკის ელჩმა იან კელიმ გახსნეს. თავრობის მეთაურმა აღნიშნა, რომ ტექნოპარკი მისთვის ყველაზე საყვარელი ადგილია, რადგან იქ იბადება საქართველოს მომავალი და წარმატებით ხორციელდება არაერთი საინტერესო იდეა. ჩვენ შეიძლება დავიწყოთ მცირე მასშტაბებით, მაგრამ ის რომ ჩართულობით, მაქსიმალური ჩართულობით ახალი საინტერესო იდეები დავაფინანსოთ, თავისთავად ეს იქნება ძალიან მისასალმებელი და ძალიან საშური საქმე საქართველოში ახალგაზრდა მეწარმეებისთვის. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ინოვაციის განვითარების სააგენტო ძალიან დიდ მხარდაჭერას აღმოუჩენს გლობალური მეწარმეობის პირველს. ამ სააგენტომ არაერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი განახორციელა უკვე. დღეს ჩვენ გვყავს უკვე საქართველოში ათობით სტარტაპ ბიზნესის მეშვეული, რომელიც დაფინანსდა სახელმწიფოს მხრიდან ხელშეწყობილი პროექტებით და ეს მიმართულება გაგრძელდება, კიდევ უფრო გაძლიერდება და კიდევ უფრო მეტი ჩართულობა იქნება ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან.
Cinegan Sakmeta ministris Gheorghe Mghebrishvili inițiativit Danashaulis prevenciis momxtar Danashaulze operativuli reagirebis administratsiuli samartal dargoebis gamavlenisa da aghqvetis aseve satransporto nakadebis martvis da utquari mqitsebulebebis moqovebis uzrunvelsaqopat Cinegan Sakmeta saministrom akhali proekti usaptxo khalaki usaptxo regioni usaptxo kveqana daiqo proektis mizania politsiis sakmianobashi magali tekhnologiebis rolis gazrda da Danashaulis prevenciis gaumjobeseba აღნიშნული პროექტის მეშვეობით მთელი ქვეყნის მასშტაბით რეალურ დროში მოხდება დანაშაულზე და სამართალ დარღვევებზე სწრაფ რეაგირება და მისი პრევენცია. შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაიწყო ახალი პროექტი უსაფრთხო ქალაქი, უსაფრთხო რეგიონი, უსაფრთხო ქვეყანა. Პროექტი მიზნად ისახავს საპოლიციო საქმიანობის ხელშეწყობას მაღალი ტექნოლოგიური საშუალებების დანერგვის გზით. Შინაგან საქმეთა სამინისტროს კერძოდ ერთობლივი ოპერაციების ცენტრის თანამშრომლების მიერ საქართველოს მთელ ტერიტორიაზე განხორციელდა საინფორმაციო საკონსულტაციო ხასიათის შეხვედრები ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოთა წარმომადგენლებთან. Შეხვედრებზე დაიგეგმა ერთობლივი ღონისძიებები იმ მიზნით, რომ მოსახლეობაში გაიზარდოს უსაფრთხოების და დაცულობის ხარისხი, შემცირდეს სატოსაგდოს მიწების შედეგად გარდაცვლილების ხეობის ხარისხი და განხორციელდეს დანაშაულის პროვინცია. Ვაზიანში საქართველოს შეიარაღებული ძალების მეოთხე მექანიზირებული ბრიგადის ბაზაზე ჩრდილოატლანტიკური ალიანსის პირველი დონის შემფასებელთა ჯგუფის 33-ე კურსი დაიწყო. Სწავლება, რომელშიც 19 ქვეყნის 43-მდე ოფიცერი მონაწილეობს, ნატოს ოპერატიული შესაძლებლობების შეფასებისა და უკუკავშირის პროგრამის ფარგლებში მიმდინარეობს. Კურსის მიზანი ნატოს ძალებთან ალიანსის პარტნიორი ქვეყნების თავსებადობის გაზრდაა. Dacă zălea mișnăluvanul dreia, NATO șempasebe da cursis gasni ceremonia i-o, monatilops cramet i cuecana, deci cueni, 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 Charlie Aseulis șefaseba, da, am șefaseba și dat mă udam, ireben, monatile obas, vor ceveni, șefaseba lebi, agrepe, cu etnis, NATO scotnavi, dar urmat gen lebi, de zalem, nici nu l-am ieșit. Trebuie să aici coșem pasabil tău, să mergem de training cursi, să cartolul și românii smiz ne vstar modgins, NATO partner cu etnis și NATO standarde, bismihedui, ce am pasabil tău, ca tu ești nou, iereba, ta operație ulișe să se leblobe, bis concepții, metodologii, zgasnoba, soredam concepții, da, NATO s-a operat ulișe să se leblobe, bis șefa se bisa, da, ugaușuri, program, bismihedui, ce au dare training, bis șefa se leblobe. Cam și obați să-ți scoți să ahali am bebit ca nu accept. Rusetis prezident Vladimir Putin ma heli muatara gangargulebas romlitat somhetan orive kveqnis sheiaragebuli zalebis gaertianebuli dajgupebis shekmis shesakheb shetakhveba damtkitsa. Yuqeba saagento RIA Novosti. Gangargulebis teksti shesabamisad Rusetis Federatsiis tavdatsvis saministros evaleba molaparakebebis chatareba somkhur mkharestan da shetakhvebis miqtsavis shemtkhovashi Rusetis Federatsiis sakhelit kheli moetsoros aghnishnul shetakhmebas. Brüsselsa da Ankara shoris urtiertobis gapuchebis fonze Turketis prezidentma Recep Tayyip Erdoganma ganatskhada rom shesadzloa kveqanashi referendumi chaataras Turketis Eurokavshirshi gazavrianebis shesakheb. Turketis lideri Europas klavats imashi adanashaulebs rom mis kveqanas Eurokavshirshi gazavrianebis protsessshi khels ushlian. Saqiroebis shemtkhovashi Erdoganis tkvit Turkets sheudzlia chaataras referendumi iseve rogorc es ivnishi Dit Britanetshi chaatarda. Gamotsemis informatsiit Eurokavshirsa da Turkets shoris urtiertoba რამდენიმე თვის წინ გაუარესდა ბრიუსელ თურქეთის ხელისუფლებას იმაში ადანაშაულებს, რომ ისინი უკიდურესად ხისტად ექცევიან ოპოზიციას. დღეს ევროპარლამენტის პრეზიდენტმა მარტინ შულცმა არ გამორიცხა, რომ ქვეყანაში ჟურნალისტებისა და ოპოზიციონერი პოლიტიკოსების დაკავების გამო თურქეთის წინააღმდეგ შეზღუდვები დაწესდეს. Გამოშვება საინტერესო ამბებით განვაგრძობთ. Დიასახლესების სანუკარი ოცნება მანქანა, რომელიც ტანსაცმელს რეცხავს, აუთოებს და კეცავს. Foldmate Family mancana romelic, kideu rețhaus, kideu autoeps, tansat smels, tacet sils mogartmeut. Ortest romelic, lidan gai redeba misi pasir vas, ormuzdat dolaram de ikdeba. Ii ola ciamotului procedura stutmet ut și astroleps. Gardam se specialuri capsule bizgamok anebișem tua și ghid quest ansat smels, sasiamul nosun sat smisems, adamene biromle bizmas inasar da ugotauen, mancana zugă uritaș ciudmețel și mireben. Ახლა დღის სხვა ამბები. Ქართველ მსახიობ ლეო ანთაძეს 84 წელი შეუსრულდა მან დაბადების დღე ორიგინალურად ცეკვით აღნიშნა.
ამათ Facebook მომხმარებლები გაახალისა. Საქართველოს 23 წამდელთან ნაკრებმა ტურნირზე გამოსვლა ორი ოქროს მედალი დაასრულა თელავივში. გამართულ 23 წამდე ძიუდოს და ევროპის ჩემპიონატზე ოქროს მედლები კობა მჭედლიშვილმა და ბექა ღვინიაშვილმა მოიპოვეს. აღსანიშნავია, რომ ღვინიაშვილმა ტურნირზე გამართული 5 ბრძოლიდან 4 სუფთად მოიგო. ახლა ტელეკომპანია გურჯაანიდან გაიგეთ, თუ როგორი ამინდი გელით. Ახალი ამბები მე ნინა სამნიოში უნდა გაგაცანი და გემშვიდობებით 5 შაბათამდე შეგახსენებთ რომ ტელეკომპანია გურჯაანის ახალი ამბების განმეორებით ნახვა ხვალდილი საათზე შეგეძლებათ. გარდა ამისა ტელეკომპანია გურჯაანის გადაცემები და სიუჟეტები შეგიძლიათ ნახოთ ჩვენ საიტზე gurjani.tv.com ასე Facebook-ის გვერდზე. მოგწევდეთ ქართული შრიფტი ტელეკომპანია გურჯაანი გუღრა ცელკნიძე მაგდისაც და მაი ვიდეოზე ნახვამდის.